USAID-ის სოფლის მეურნეობის პროგრამის ღვინის მარკეტინგის დირექტორი პატა შეყელაძე BMGTV-ის გადაცემა ბიზნესის კვირეულში ქართული ღვინის საერთაშორისო ბაზრებზე პოპულარიზაციის აუცილებლობაზე საუბრობს და აღნიშნავს, რომ მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ღვინის წარმოების 8000-წლიანი ისტორია აქვს, მისი ცნობადობა მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში საკმაოდ დაბალია. მისივე თქმით, USAID-მა დაინახა, რომ ქართულ ღვინის სექტორს დამატებითი ინვესტიციები სჭირდება, სწორედ ამიტომ მისი პოპულარიზაციისთვის 2.5 მილიონი დოლარი გამოიყო. გარდა ამისა, მოიკვლია სამიზნეს საექსპორტო ბაზრები და აღნიშნული ბიუჯეტის სხვადასხვა აქტივობებში დაღარჯვა დაიწყო. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ 2022 წელს USAID-მა როგორც საქართველოს ღვინის ბაზარი, ისე სამიზნეს საექსპორტო ბაზრების მოთხოვნებით შეისწავლა. საერთაშორისო ბაზრები ძირითადად იყო სამხრეთ კორეა, ევროპაში გერმანია, დამატებით გაერთიანებული სამეფო. როგორც პაატა შეყელაძე გადაცემაში საუბრისას ამბობს, ქართული ბაზრის კვლევისას გამოიკვეთა, რომ ქართული ღვინო არა მხოლოდ ტრადიციებით, არამედ ტექნოლოგიურადაც ბევრ ქვეყანაზე წინაა. შესაბამისად, ქართულ წარმოებლებს აქვთ იმის უნარი, რომ ძალიან მაღალი ხარისხის ღვინო აწარმოონ. უბრალოდ ამის შესაბამისი ტიპის შეფუთვა და ქართული ღვინისა და ქვეყნის ტრადიციების სხვა ქვეყნებისათვის გაცნობა სჭირდება. Ვენახები რომ ბადეებით აღჭუროთ, ერთი ვენახის ფასი დაგუჭდება. ამის შესახებ მეღვინეობა ფაფრის ველის დამფუძნებელმა შალვა ქურდაძემ BMG-სთან განაცხადა. მისი თქმით, მევენახეების სიტყვის საწინააღმდეგო ბადეებისთვის საჭირო ხარჯის გაღებას ვერ ახერხებენ. ამიტომ ურჩევნიათ სტიქიის შემთხვევაში რისკი გასწიონ და კონკრეტული ჯიში წარმოებიდან სრულად ამოიღონ. მეღვინე რთველი სუბსიდირების პროგრამაზე საუბრობს და როგორც ამბობს, აღნიშნული პროგრამა მევენახეობის განვითარებისკენ რომ იყოს მიმართული, თანხების სიტყვისგან დამცავი საშუალებების მოწყობას მოხმარდებოდა. Წყალტუბოს ცენტრში მდებარე სასტუმრო კომპლექსი პარკ რეზორტ წყალტუბო გაფართოვდა და როგორც კომპანიის დამფუძნებელი ბადრი კაკაბაძე BMG-სთან ამბობს, გაფართოვებაში 5 მილიონი ლარის ოდენობის ინვესტიცია ჩაიტო. აქ უნდა აღნიშნოთ ისიც, რომ კომპლექსის გაფართოვებაში ფინანსური მონაწილეობა საქართველოს ბანკმა და აწარმოეს საქართველოს მიიღეს. რაც შეეხება კონკრეტულად გაფართოვების დეტალებს, აქამდე არსებულ სასტუმრო კორპუსს 30 ახალი ნომერი დაემატა. გარემონტდა ბალნეოლოგიური სპა-ცენტრი და გაიხსნა ახალი სარესტორნო სივრცე, იმერული ესკიზები. კომპანიაში გულყვებიან იმასაც, რომ მათთან ქართველ ლების გარდა აქტიურად ჩადიან ამერიკელი და ევროპელი ვიზიტორებიც. ეს მოთხოვნა კი წლიდან წლამდე მზარდია. კომპანიის მიზანს კი მომხმარებლის სურვილის მაქსიმალურად დაკმაყოფილება წარმოადგენს. პარკ რეზორტ წყალტუბოს გენერალური მენეჯერი თამარ ფილიშვილი გვიყვება იმასაც, რომ მომხმარებლის კმაყოფილებასთან ერთად მათი მთავარი მიზანია რეგიონის განვითარება. სწორედ ამიტომ მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ადგილობრივი მოსახლეობა დაასაქმონ. Საკპატენტის ინფორმაციით ქართული თაფლის ექსპორტი იზრდება. ამავე ინფორმაციით თუ 2020 წელს ექსპორტის შედეგად 29053 დოლარის ღირებულების პროდუქციის რეალიზაცია მოხდა. 2021 წელს ეს მაჩვენებელი 402098 დოლარამდე გაიზარდა. საქართველოში რეგისტრირებულია თაფლის 3 გეოგრაფიული აღნიშვნა. ესენია მაჭახელას თაფლი, ნინოწმინდის თაფლი და მუხურის თაფლი. საკპატენტი ქართული თაფლის შესახებ ინფორმაციას ავრცელებს. Sopel Muhranis ცენტრში არსებული სასტუმრო ჰამეა მუხრანი, რომელიც 2023 წლის სექტემბერში გაიხსნა, უკვე გაფართოებასაც გეგმავს. ამის შესახებ სასტუმროს მენეჯერმა ანა გაბაშულმა BMG-ს განუცხადა. მენეჯერმა თქვა, რომ სასტუმრო გათვლილია საშუალოზე მაღალ სეგმენტზე, რომლის ფასი კი სეზონიდან გამომდინარე 200-დან 300 ლარამდე მერყეობს. გაბაშულმა მომხმარებლის დამოკიდებულებასა და ბაზარზე არსებულ სირთულეებზეც ისაუბრა. აღსანიშნავია ისიც, რომ სასტუმროში ასევე გაიხსნა რესტორანი, რომელიც არამარტო დამსვენებელს, არამედ გარე სტუმრებსაც მოემსახურება. სასტუმროს გაფართოებასთან ერთად იგეგმება რესტორნის გაფართოებაც. ქალის ტანსაცმლის, ფეხსაცმლისა და აქსესუარების ქართული ბრენდი მეთერსი ბაზარზე 2018 წელს 3000 ლარიანი ინვესტიციით გამოჩნდა. ბრენდის სიახლეებსა და სამომავლო გეგმებზე მეთერსის თანადამფუძნებელმა ელენე კახიძემ BMG-სთან ინტერვიუში ისაუბრა. ნედლეულზე საუბრისას დამფუძნებელი ამბობს, რომ არსებულ სფეროში ქართული კომპანიები ძალიან დიდ სირთულეს აწყდებიან ნედლეულისა და მომწოდებლების სიმწირის გამო. ბრენდის ფიური წარმადობა საშუალოდ 300 ერთეულია. საერთაშორისო ბაზარზე მისი კოლექცია წარმოდგენილია პოლონეთსა და ისრაელში. ამასთან კომპანია წარმატებით ფუნქციონირებს პლატფორმა იციკომზე. ამ ეტაპზე მეთერსის პროდუქციის შეძენა მხოლოდ ონლაინაა შესაძლებელი ვებგვერდზე, მეთერსჯისა და ასევე Facebook-ისა და Instagram-ის გვერდებზე.